Zurab Chavchavadze-ის ქუჩაზე zi Nagusurnis problema მოუგვარებელი გახდა. Მოქალაქეები ამბოლო დროს აღნიშნულ საკითხზე პროტესტს არაერთხელ გამოთქვამენ, თუმცა ქმედითი ნაბიჯები ამ დრომდე არ გადადგმულა. AIP სპეციალური სერვისების საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტის გიორგი მჟავანაძის თქმით, დაზიანებული ნაგვისურნების რეაბილიტაცია ან ახლით ჩანაცვლება მალე მოხდება. Ქალაქის ურნებად გადაქცევა ნამდვილად ვერ მოხსნის პრობლემას, მაგრამ კომპლექსურად საერთო ჯამში, იქ სადაც შესაძლებელი იქნება მომსახურეობის ინტერვალის გაზრდა, იქ სადაც დაზიანებული იქნება ურნა და არემორჩილება არ ექვემდებარება აღდგენას, აღდგება არ აღდგება და ახლით შეიცვლება, რა თქმა უნდა, სადაც აღდგენას ექვემდებარება აღდგება. ყველანაირად ცდილობს სპეციალური სერვისები, რაც შეიძლება დროის უმოკლეს ვადებში, შესაძლებლობების მაქსიმუმის ფარგლებში, ხარვეზების გარეშე შოუფერხებლად მიაწოდოს მოსახლეობას დასუფთავების სერვისი. Მოქალაქეები, რომლებიც ნაგავს ქუჩაში ან ურნასთან ახლოს ყრიან, წესით უნდა ჯარიმდებოდნენ და ამას ზედამხედველობის სამსახური უნდა აკონტროლებდეს. თუმცა ფაქტია, მათი მუშაობა არაეფექტურია, რადგან ყოველდღე გვხვდება ქუჩებში ურნები, სადაც სამშენებლო მასალა ყრია.